უმნიშვნელოვანესი გარდამტეხი მომენტი. მას შემდეგ, რაც ჯონ ევანსმა და ჯოზეფ პრესტვიჩმა სომის ცულებითა და სპილოს ცულებით სავსე ხრეშის კარიერები მოინახულეს, სულ რამდენიმე თვეში სამეცნიერო სამყაროში აფეთქება მოხდა. ჩარლზ დარვინის შრომამ სახეობების წარმოშობის შესახებ არქეოლოგია ადამიანის წარმომავლობის თაობაზე დებატების ცენტრში მოაქცია. არქეოლოგებსა და გეოლოგებს უკვე დაემტკიცებინათ, რომ ადამიანები დედამიწაზე გადაშენებულ ცხოველთა თანადროულად ცხოვრობდნენ. ახლა კი დარვინის ევოლუციისა და ბუნებრივი გადარჩევის თეორია იმას ხსნიდა, თუ როგორ განვითარდნენ ცხოველები და სხვა ცოცხალი არსებები დროთა განმავლობაში. დარვინის თეორიამ საბოლოოდ უარყო იმ საზღვრის არსებობა, რომელიც თანამედროვე სამყაროსა და გადაშენებული ცხოველებით დასახლებულ წინამორბედ სამყაროებს შორის შეიძლებოდა ყოფილიყო. მე-19 საუკუნის შუა წლების მეცნიერებს ადრეული ცხოველებითა და ადამიანებით დასახლებული ლანდშაფტებისგან არც საზარელი წარღვნები და არც მასობრივი გადაშენებები არ ყოფდა. აღარ არსებობდა არავითარი ეჭვი, რომ ახლა უკვე გადაშენებული ცხოველები და ადამიანები დედამიწაზე ერთსა და იმავე დროს სახლობდნენ. 1859 წელი არქეოლოგიისთვის უმნიშვნელოვანესი ქარტატეხის წელი აღმოჩნდა. იგივე ითქმის ზოგადად მეცნიერებაზეც. არქეოლოგებსა თუ ბიოლოგებს სულ სხვა ტიპის კითხვებზე უნდა ეპასუხათ. თანამედროვე ადამიანის უწინდელი სახეობები არსებობდნენ? თუ არსებობდნენ, რამდენი ხნის წინ ცხოვრობდნენ ისინი? და როგორ შეიძლებოდა ახსნილიყო ის უზარმაზარი სხვაობები, რომლებიც თანამედროვე ადამიანურ საზოგადოებებსა და მათ წინაპრებს შორის არსებობდა? დარვინის აფეთქებამ არქეოლოგები ამ კითხვაზე პასუხების და ადრეული ადამიანებისა და მათი შექმნილი იარაღების საპოვნელად დარაზმა. ჩარლზ დარვინი, 1892 წლები. მოყვარულ ბიოლოგად ჯერ კიდევ იქამდე იქცა, სანამ კემბრიჯის უნივერსიტეტში სწავლას დაასრულებდა. 1831 წლიდან 1836 წლამდე პერიოდში ბრიტანული სამეფო სამხედრო ხომალდ ბიგლით მსოფლიოს გარშემო ხანგრძლივმა მოგზაურობამ მრავალ მცენარესა და ცხოველზე მნიშვნელოვანი ინფორმაციით მოამარაგა. სულ მალე თავის დღიურებში ცხოველებში დროთა განმავლობაში მომხდარი ცვლილებების აღნუსხვა დაიწყო. როცა სამხრეთ ამერიკაში გეოლოგიურ შრეებს აგვირდებოდა, გააცნობიერა, რომ უნიფორმიზმის თეორიაზე ჩარლზ ლაიელის მტკიცებები სწორი იყო. თუმცა გადამწყვეტი ფაქტორი მეცნიერ ტომას მალთუსის 1798 წელს გამოცემული ნაშრომის ესეი პოპულაციის პრინციპების შესახებ წაკითხვა აღმოჩნდა. მალთუსი ამტკიცებდა, რომ ცხოველთა, მათ შორის ადამიანების პოპულაციების სიდიდე მათი საკვები მარაგების ლიმიტით განისაზღვრებოდა. დარვინმა ეს არგუმენტი ერთი საფეხურით წინ წასწია და დაწერა, რომ ადამიანური პროგრესი ბუნების პროდუქტი იყო და ეს მექანიზმი ბუნებრივი გადარჩევის ეტაპობრივ პროცესს წარმოადგენდა. ბუნებრივი გადარჩევა ორგანიზმს თვისებებში ცვლილებებს თაობიდან თაობამდე იწვევს. ცხოველებს თავიანთ გარეგნობასა და ქცევაში ისეთი ინდივიდუალური ვარიაციები ახასიათებთ, როგორიცაა სხეულის ზომა, ნაშიერთა რაოდენობა და ასე შემდეგ. ზოგი თვისება მემკვიდრეობითია, ისეთი მშობლიდან შვილს გადაეცება. სხვები კი გარემო პირობების გავლენით ყალიბდება და მათი მემკვიდრეობით გადაცემა ნაკლებად სავარაუდოა. ინდივიდებს, რომლებიც ადგილობრივი რესურსების მოპოვებისთვის ან დარვინის სიტყვებით არსებობისთვის ბრძოლისთვის სათანადო თვისებებს სწავლობდნენ, გადარჩენის მეტი შანსი ჰქონდათ. ბუნებრივი გადარჩევისას ნარჩუნდებოდა ის მცირე სასარგებლო ცვლილებები, რომლებსაც სხვადასხვა სახეობის წარმომადგენლები საკუთარ ნაშიერებს გადასცემდნენ. მსგავსი სასარგებლო თვისებების ინდივიდები გადარჩენასა და გამრავლებას ახერხებდნენ, ნაკლებად წარმატებულები კი იხოცებოდნენ. ბუნებრივი გადარჩევის პრინციპი ერგებოდა ყველა ცხოველს, მათ შორის ადამიანებსაც. ჩარლზ დარვინმა ბუნებრივი გადარჩევის მექანიზმი სამეცნიერო წრეებს წარუდგინა. თუმცა ადამიანის ევოლუციის საკითხებზე საუბრისგან თავი შეიკავა,
რადგან გძნობდა, რომ ეს წიგნის სამართლიანად შეფასებას ხელს შეუშლიდა. მან უბრალოდ აღნიშნა, რომ მისი თეორია ნათელს მოჰფენდა ადამიანების განვითარების საკითხს. 12 წელი გავიდა იქამდე, სანამ დარვინი ადამიანის წარმოშობას გამოაქვეყნებდა, რომელშიც ბუნებრივ გადარჩევასა და ადამიანის ევოლუციას შორის კავშირი აღწერა. დარვინმა ასევე ივარაუდა, რომ ადამიანი ტროპიკულ აფრიკაში წარმოიშვა, იქ სადაც ადამიანის მსგავსი მაიმუნის მრავალი სახეობა განვითარდა. დღეს უკვე ვიცით, რომ ის მართალი იყო. მისმა ბრწყინვალე შრომა წარმოადგინა საკმარისი მიზეზები იმისთვის, რათა არქეოლოგიური კვლევები ადრეული ადამიანის შესწავლაზე კონცენტრირებულიყო. ევოლუციის თეორიამ ცხადყო, ადამიანები ადამიანის მსგავსი მაიმუნებისგან წარმოიშვნენ. ვიქტორიანული მაღალი წრის საზოგადოებისთვის ეს შოკი იყო. დედებმა შვილები კალთაზე მიიკერეს და ერთმანეთს უჩურჩულეს, რომ მთელი გულით იმოდევნებდნენ, ჭორები არ გამართლდებოდა. სატირული ჟურნალები ადამიანის მაიმუნისგან წარმოშობის იდეას იმ კარიკატურებით ამასხარავებდნენ, რომლებშიც დარვინს შიმპანზის თავი ჰქონდა გამოპმული, ხოლო გორილა დარვინის იმ მტკიცებას გაენაწყენებინა, რომ მისი ერთ-ერთი შთამომავალი იყო. საეკლესიო პირები თავიანთ ქადაგებებში ევოლუციას გმობდნენ. საბედნიეროდ დარვინს გავლენიანი მოკავშირეები ჰყავდა, რომელთა შორისაც იყო ტომას ჰენრი ჰაქსლი 1825-95 წლები, მე-19 საუკუნის ერთ-ერთი გამორჩეული ბიოლოგი. ჰაქსლი ლომის მსგავსი ნაკვთებით, შავი თმითა და ბაკენბარდებით თვალის მომჭრელი კაცი იყო. ამასთან ბრწყინვალე ორატორი იყო და ისეთი შეუდრეკელობით დაიცვა ევოლუციისა და ბუნებრივი გადარჩევის თეორია, რომ მას დარვინის ბულდოგის სახელითაც კი მოიხსენიებდნენ. დარვინის იდეებისადმი წინააღმდეგობა ეტაპობრივად შესუსტდა. თუ არ ჩავთვლით ყველაზე თავ გადადებულ ქრისტიანებს, თუმცა არავის ჰქონდა წარმოდგენა, რა გარეგნობის შეიძლებოდა ყოფილიყო ადამიანის წინაპარი. დარვინის სახეობების წარმოშობის შესახებ გამოქვეყნებამდე 3 წლით ადრე გერმანიის ქალაქ დიუსელდორფთან არსებულ ნეანდერის ხეობაში კარიერში მომუშავები გამოქვაბულში სქელ ძვლიან თავის ქალასა და კიდურების ძვლებს გადაეყარნენ. პრიმიტიული შესახედაობის თავის ქალას უზარმაზარი უსწორმასწორო წარბზე და რკალი და ფუნთუშის მოყვანილობა ჰქონდა, რაც საგრძნობლად განსხვავდებოდა თანამედროვე ადამიანის გლუვი მომრგვალებული თავის ქალებისგან. ექსპერტები ამ აღმოჩენის ამოხსნას უშედეგოდ ცდილობდნენ. ცნობილმა ბიოლოგმა გერმან შაფჰაუზენმა გამოაცხადა, რომ ნაპოვნი ძვლები ევროპის უძველეს და ველურ მკვიდრს ეკუთვნოდა. მისმა კოლეგამ რუდოლფ ვირხოვმა კი, რომელიც აგრეთვე სახელგანთქმული ქირურგი გახლდათ, ნაპოვნი დეფორმირებული იდიოტის ძვლებად შეაფასა და შემდგომი კვლევის ღირსად არ მიიჩნია. მაგრამ დარვინის ბულდოგი სულ სხვა აზრის იყო. მან გაიაზრა, რომ ნეანდერის თავის ქალა იმ პრიმიტიულ ადამიანს ეკუთვნოდა, რომელიც ჩვენამდე, ანუ თანამედროვე ადამიანებამდე ცხოვრობდა. აღმოჩენა დეტალურად შეისწავლა და შიმპანზის ჩონჩხს შეადარა. ამ ორ შორის საოცარი მსგავსებები გამოიკვეთა. ჰაქსლიმ ადამიანის ევოლუციაზე თავისი დასკვნები კლასიკად ქცეულ ნაშრომში დაწერა. 1863 წელს გამოცემულ ტექსტში ადამიანის ადგილი ბუნებაში მან გამოაცხადა, რომ ნეანდერტალური თავის ქალა აქამდე ნაპოვნთა შორის ყველაზე პრიმიტიულ ადამიანს ეკუთვნოდა და უკავშირდებოდა ადამიანისებრი მაიმუნის მსგავს ჩვენს წინაპრებს. ეს იყო იმის საბუთი, რომ როგორც დარვინის თეორია მიუთითებდა, ადამიანები მართლაც ადამიანისებრი მაიმუნებისგან წარმოიშვნენ. ადრეული ადამიანების ნამარხების ყველა თანამედროვე კვლევა სწორედ ამ მოკლე, მაგრამ მომხიბვლელად და გასაგებად დაწერილ წიგნს ეყრდნობა. ევოლუციის თეორიის გარდა, ჰაქსლიზე უდიდესი გავლენა გეოლოგიასა და არქეოლოგიაში იმდროინდელმა აღმოჩენებმაც მოახდინა.
1860-იან წლებში სამხრეთ-დასავლეთ საფრანგეთის გამოქვაბულებსა და კლდოვან თავშესაფრებში კიდევ არაერთი ნეანდერტალური თავის ქალა იპოვეს. წინ წამოწეული ყბებით, მსხვილი წარბზედა რკალებითა და დაქანებული შუბლებით. კომპაქტური აღნაგობის ნეანდერტალელები პრიმიტიული შესახეობის და ლამის ადამიანისებრი მაიმუნის მსგავსნი იყვნენ. ისინი გამოქვაბულის ხალხის ამსახველი ნახატების ერთგვარ გაზვიადებულ ნიმუშად იქცნენ, რომლებსაც კარიკატურისტები ხელში მძიმე კომბლებს აჭერდებდნენ. თუმცა ადამიანის ევოლუციის ბაზისური დეტალების განსასაზღვრად გაცილებით მეტი ნამარხის პოვნა იყო საჭირო. ამასთან სულ უფრო გახშირდა საუბარი ადამიანისებრ მაიმუნებსა და ადამიანებს შორის არსებულ დაკარგულ რგოლზე. ამ რგოლში ადამიანის უშუალო წინაპარი მოიაზრებოდა. მრავალი ეთანხმებოდა დარვინს, რომ ამ რგოლის პოვნა ტროპიკულ აფრიკაში იყო შესაძლებელი, რადგან სწორედ ამ ადგილას სახლობდა ადამიანისებრი მაიმუნების ყველაზე მეტი სახეობა. ლოგიკურად ჩანდა დაშვება, რომ ადამიანებიც სწორედ იქ წარმოშობილიყვნენ. თუმცა მოლოდინების საპირისპიროდ ნეანდერტალელების მერე ადამიანის ნამარხის მომდევნო ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენები სულ სხვაგან გაკეთდა. ნიდერლანდელი ექიმი ეჟენ დიბუა ადამიანის წარმომავლობის საკითხით იყო შეპყრობილი. მას სჯეროდა, რომ ჩვენი წინაპრები სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიიდან მოვიდნენ, სადაც ასევე მრავალი ადამიანისებრი მაიმუნი სახლობდა. დიბუა ისე იყო თავის ვარაუდში დარწმუნებული, რომ 1887 წელს იავაში მთავრობის სამედიცინო ოფიცრის წოდებით სამსახური მოიპოვა. მომდევნო ორი წლის განმავლობაში ტრინილის მომცრო დასახლების სიახლოვეს მოთმინებით იკვლევდა მდინარე სოლოს ხრეშიან ქანებს. სწორედ აქ ადამიანისებრი მაიმუნის მსგავსი ადამიანის თავის ქალის ზედა ნაწილი, ფეხის ზედა ძვალი და მოლარები, ანუ დიდი ძირითადი კბილები აღმოაჩინა. თავის აღმოჩენას პითეკანთროპი ერექტუსი უწოდა, რაც ადამიანისებრი მაიმუნის მსგავს გამართულად მოსიარული ადამიანს ნიშნავს. თუმცა ხალხმა ის იავის კაცის სახელით დაამკვიდრა. დიბუას აზრით, სწორედ ის იყო დაკარგული რგოლი ადამიანისებრ მაიმუნებსა და ადამიანებს შორის. დღეს ჩვენ მას ჰომო ერექტუსის სახელით ვიცნობთ. ევროპის სამეცნიერო საზოგადოებამ დიბუას მტკიცებები კაცრად გააკრიტიკა, რისი მიზეზიც ნაწილობრივ ის იყო, რომ იქამდე ყველა ადრეული ადამიანის ნამარხი ევროპაში აღმოეჩინათ. მეცნიერები მის დასცინვასაც კი არ მოერიდნენ. ისინი იმ ნეანდერტალელებით იყვნენ მოჯადოვებულნი, რომლებიც პრიმიტიულად გამოიყურებოდნენ. დიუბუა ამ კრიტიკამ გაანადგურა. როცა ევროპაში დაბრუნდა, გამოცემის თანახმად, ნამარხები საკუთარი საწოლის ქვეშ გადამალა. ახალი საუკუნის დამდეგისთვის ადამიანის უმრავლესობის თვალში ნეანდერტალელები ის მოუქნელი ველური გამოქვაბულის ხალხი იყო, რომლებსაც გაზეთების კარიკატურებში წააწყდებოდი. ამ დროს მეცნიერები მოიხიბნენ ადვოკატისა და ნამარხებზე მონადირე ჩარლზ დოუსონის საოცარი აღმოჩენით. 1912 წელს სამხრეთ ინგლისში მდებარე პილდაუნის ხრეშიან კარიერში. დოუსონიც ირწმუნებოდა, რომ დაკარგულ რგოლს მიაკვლია. მაგრამ მისი აღმოჩენა ყალბი იყო. თავის ქალა 500 წლის წინ ცხოვრები ადამიანის ქვედა ყბისა და განამარხებული შიმპანზის სიფთხილით გაქლიბური კბილებისგან აეწყოთ. ამასთან თითოეული ძვალი რკინის ხსნარით დაელაქავებინათ, რათა გაცილებით ძველი გამოჩენილიყო. დიდი ალბათობით ეს აღმაშფოთებელი ყალბი თავის ქალმა თავად დოუსონმა შექმნა, რათა სამეცნიერო აღიარება მოეპოვებინა. მან იცოდა იმ დროის მეცნიერებში გავრცელებული აზრის თანახმად, დიდი ტვინის განვითარება წინ უსწრებდა თანამედროვე ადამიანის მომხმარებული საკვების გამრავალფეროვნებას. ამიტომ, როგორც მიჩნეულია, მან ფარულად ადამიანის ნამარხი დიდი თავის ქალათი ანატომიურად თანამედროვე ადამიანისგან შექმნა და შემდეგ შიმპანზის სახეცვლილი
კბილები დაუხტო და თა პრიმიტიული ჰილდდაუნის კაცი გამოსულდა. რაც უნდა საოცარი იყოს, ამ აღმოჩენაში არავის შეპარვია ეჭვი. თუმცა ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ იმ დროს არ არსებობდა ანალიტიკური ხელსაწყოები, რომლებსაც ნამარხის ასაკის დასადგენად მოიშველიებდნენ. სიყალბე საბოლოოდ 1953 წელს ძვლების ქიმიური ანალიზით გამოაშკარავდა. იმ დროისთვის აფრიკასა და ჩინეთში ნაპოვნმა ნამარხებმა ეჭქვეშ დააყენა ჰილდდაუნის თავისქალის ავთენტურობა, რადგან ის მათ არაფრით ჰგავდა. დიუბუას პითენკანთროპი ერექტუსი მივიწყებას იქამდე მიეცა, სანამ 1920-იან წლებში ჩინურმა გეოლოგიურმა კვლევითმა გუნდმა პეკინის სამხრეთ-დასავლეთში ჭოუკუდინიანთან ღრმა გამოქვაბული არ შეისწავლა. საველე კვლევის შვედმა ექსპერტმა და ჩინელმა მკვლევარმა პეი ვენჩ ჟუნმა იქ ადამიანის ძვლები იპოვეს. ეს ნიმუშები ტრინილიში დიუბუას ნაპოვნის ფაქტობრივად იდენტური იყო. სულ მალე პითეკანთროპის ეს ორი ფორმა საერთო სახელწოდების ჰომო ერექტუსის, ანუ გამართულად მოსიარული ადამიანის ქვეშ გაერთიანდა. ნეანდერტალელებისა და ჰომო ერექტუსის აღმოჩენის მიუხედავად წარსულის ისტორიაში კვლავ რჩებოდა უზარმაზარი თეთრი ლაქები. ჰოქსენისა და სომის ველის ქვის ცულებს, ადრეული ადამიანის ნამარხებსა და სტოუნჰენჯის მსგავსი გაცილებით გვიანდელ არქეოლოგიურ ძეგლებს ერთმანეთისგან მრავალი ათასი წელი აშორებდა. არავის შეეძლო დიუბუას აღმოჩენების ან ნეანდერტალელების დათარიღება. ერთადერთი, რაც იავის ნამარხებსა და ნეანდერტალელებს შორის ნაპრალს ავსებდა, ის დაუთარიღებელი ქვის იარაღები იყო, რომლებითაც მუზეუმების საცავები გამოიტანათ, და ისინი მხოლოდ იმას გვეუბნებოდა, რომ დროთა განმავლობაში ტექნოლოგია დაიხვაწა. ეს იყო და ეს. ერთ-ერთი მთავარი კითხვა ყველაზე ადრინდელი ადამიანის ვინაობას ეხებოდა. მეორე კითხვა კი იმის გარკვევას, როგორ თანაცხოვრობდნენ ერთმანეთისგან მნიშვნელოვან განსხვავებული ადამიანთა საზოგადოებები. შესაბამისად, ადამიანის სოციალური ევოლუციის თეორიებიც გაჩნდა, რაც უპირველეს ყოვლისა სოციალური მეცნიერების ექსპერტის ჰერბერტ სპენსერის 1820-1903 წლები ნაშრომებთანაა დაკავშირებული. ის სწრაფი ინდუსტრიალიზაციისა და უდიდესი ტექნოლოგიური ცვლილებების ეპოქაში მუშაობდა. ამიტომ გასაკვირია რა, რომ სპენსერმა გამოთქვა მოსაზრება, რომლის თანახმადაც ადამიანთა საზოგადოებები მარტივიდან კომპლექსურამდე და უკიდურესად მრავალფეროვნამდე განვითარდნენ. მსგავსი თეორია არქეოლოგებს ისეთი თანმიმდევრული პროგრესის წარმოდგენის საშუალებას აძლევდა, როგორმაც მარტივი უძველესი საზოგადოებებიდან რთულ თანამედროვე სოციუმებამდე მოგვიყვანა. მაგრამ როგორი იყო უძველესი საზოგადოებები? სპენსერი იმ დროს წერდა, როცა აფრიკის, ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკის, აზიისა და ოკეანეთის არადასავლურ საზოგადოებებზე ინფორმაცია დასავლეთში სულ უფრო ხელმისაწვდომი ხდებოდა. მოგზაურთა დანატოვარი იქამდე უცნობი ტომების დახასიათებებისა და კეთერვუდის, სტეფენსისა და სხვების ნაშრომთა დახმარებით უკვე მარტივად შეიძლებოდა პროგრესის ხის წარმოდგენა. ამ ხის ძირში ნეანდერტალელები და ავსტრალიისა და ტასმანის მკვიდრი მოსახლეობის მსგავსი მონადირე ხალხები იყვნენ. მათ ზემოთ აცტეკების, მაიასა და კამბოჯელების დახვეწილი ცივილიზაციები განთავსებული იყო. წვერში კი, რა თქმა უნდა, ვიქტორიანული ცივილიზაცია მოქცეული იყო. მეცნიერები ცდილობდნენ ადამიანის ნამარხები და არქეოლოგიური აღმოჩენები იმ დროით ჩარჩოში განელაგებინათ, რომელიც ლოგიკურიც იქნებოდა და მარტივად აღქმოდით. ადამიანურ პროგრესზე თეორიებმა ხელსაყრელი დროითი ჩარჩო შექმნა იმ ნაკლებად ცნობილი წარსულისთვის, რომელსაც არქეოლოგებმა ახადეს ფარდა, თუმცა ზოგი უფრო შორსაც წავიდა. სოციალური მეცნიერების კიდევ ერთმა წარმომადგენელმა, სერ ედვარდ ტაილორმა, ადამიანთა საზოგადოებების სამ საფეხურად დაყო: სივილურის პერიოდად მონადირე და შემგროვებელი საზოგადოებები, ბარბაროსობის პერიოდად მარტივი მიწათმოქმედი საზოგადოებები,
და ცივილიზაციის პერიოდად. წარსულის მარტივი კიბის მსგავსი წარმოდგენა მიმზიდველი აღმოჩნდა ვიქტორიანული ეპოქის მკითხველისთვის, რომელსაც მყარად სწამდა, რომ ტექნოლოგიური პროგრესი ცივილიზაციის ნიშანი იყო. მათ ვერც გავამტყუნებთ. იმ დროს ხომ ევროპული ვიწრო თვალთახედვის მიღმა არქეოლოგიის შესახებ ფაქტობრივად არაფერი იყო ცნობილი. ეს მარტივი თეორიები იმ საზიარო დაშვებას ირეკლავდნენ, რომ მე-19 საუკუნის ცივილიზაცია კაცობრიობის გრძელი ისტორიის წვერვას წარმოადგენდა. 1860-1870-იანი წლების შეფასებით კაცობრიობის ევოლუცია კიბის მსგავსი და თანმიმდევრული იყო, მაგრამ ეს ყველაფერი თავდაყირა დადგა, როცა არქეოლოგიურმა აღმოჩენებმა აფრიკაში, ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკასა და აზიაში გაცილებით მრავალფეროვან და არაჩვეულებრივ პრეისტორიულ სამყაროს ახატა ფარდა.